მე რომ დავწი მედრებო. გავაჩნდა ელას დროს და მე არ ვიტყვი მას ამაგარი კაცი იყო ამაგარი ის. უბრალოდ მე დავლოცავ გელა ჩემს ცხოვრებაში, ჩემს პიროვნებაში რა წვლილი შეიტანა. გელას სადღეგრძელო ისმის ამ წუთას შვეიცარიაში. მე უერთდები ამ სადღეგრძელოს ჟენევიდან. სამწუხაროდ იქ არა ვარ, სადაც მთელი ქართველი ერია შეკრებილი, მაგრამ ვარ ევროპის ერთ-ერთ საინტერესო ქალაქში და აქაც უნდა ისმოდეს გელას სადღეგრძელო ჩემი აზრით. აი აქ ეხლა ხალხი რო რაღაცებს მაიმუნობს, უნდა იცოდნენ, რომ ის დაბადების დღეა დღეს. აი ეს ხალხი. ჩათვალეთ, რომ მანდ ვარ რა. რაც გავუმატოს რა. ყველა შედანაში არის გელა. აი საერთოდ იასიო კლასიკური შედანი. რაც გავუმატოს. ცოტა არ კახას სადღეგრძელოც გაისმეს, როგორც საჭიროა. მოდი რამდენი ხალხი იყო. აბა შენ